3 ქათამი 3 დღეში დებს 3 კვერცხს. Რამდენ კვერცხს დადებს 12 ასეთივე ქათამი 12 დღეში? 24. რატო ფიქრობ რომ 24 კვერცხს დადებს? აბა რამდენი? 13. არა. ეგრეთ მარტივი არ იქნებოდა პასუხი, მაგრამ აღარ ზაგისწავდი მაშინ. 30. დაფიქრდი, ძალიან მარტივია. კიდე გაგიმევა. რა უნდა გაყო ბიჭო? გამრავლე, რავი, რაც გინა გამრავლე, რაც გინა გაყავ. გჭირდება კალკულატორი. თუგრე მე მოგცემ კალკულატორს. მოგცემ კალკულატორს. სანამ ეს ბავშვი კალკულატორით დათვლის რა შეიძლება იყოს პასუხი, მანამდე გამოგვიწერეთ კიდეც და კომენტარებში დაწერეთ ვინ გამოიწანეთ პირველად. 4. არა 4 არა. რა 4 ბიჭო 12. აი კალკულატორი ასუშევ ბავშვებს. არავინ არ გამოიყენებთ კალკულატორი. აი არ გასწავლობდი მათემატიკას. ყველაფერი წინ გაქვს, უნდა ისწავლე. ვიცი არ ვსწავლობ. 3 ქათამი 3 დღეში დებს 3 კვერცხს. Რამდენ კვერცხს დადებს 12 ასეთივე ქათამი 12 დღეში? 12. პასუხი სწორი არ არის. აი, კარგად დაფიქრდი. სანამ ეს საყვარელი ბავშვი გიპასუხებს სწორ პასუხს, მანამდე აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, რა არის სწორი პასუხი. შენ იცი რა არის სწორი პასუხი? არ წარმოვიდგენ არ მაქვს. 24? დარწმუნებული ხარ 24-ია? როგორ მიხვედი 24-მდე? აი, რატო 24? რავი. უბრალოდ ხო? უბრალოდ 24. გიყვარს მათემატიკა? არა. არა? მაშინ არ ვაწვალოთ ეს ბავშვი, რადგან მათემატიკა არ უყვარს. აჰა შენ კოშკი გახსენი და გვანახე შიგნით რა დევს. და ვისაც მათემატიკა გიყვართ, აბა ერთი დაგვიწერეთ სწორი პასუხი.